შემოგვერთა საქართველოს საცხენოსნო ხალხური თამაშობების განვითარების ეროვნული ფედერაციის პრეზიდენტი ბატონი დავით ცირეკიძე. დილომშვიდობისა ბატონ დავით. მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისათვის. ბევრი საინტერესო სიახლე გაქვთ, რომელზეც გადაცემაში მსვლელობისას ვისაუბრებთ, თუმცა მინდა კითხოთ ფედერაციის შესახებ. როდის დაარსდა და ძირითად რა სახეობებს აერთიანებს? რა შეეხება ჩვენს ფედერაციას, ოფიციალურად გავფორმდით ჩვენ 2018 წელში. ესე იგი, თვითონ სახელი, აი ეროვნული სახეობების განვითარება, აღორძინება და რა ვიცი, ძალიან კომპლექსური ღონისძიებებს მოიცავს თავიდან ბოლომდე. ესე იგი, მოკლედ და კონკრეტულად რო ვილაპარაკოთ, რა არის ახლა მან ჩვენ 2018-ში მოგვანიჭეს საქართველოს არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი, 2019-ში მოგვეცა რესპუბლიკური კატეგორია, შემდეგ მივიღეთ აღიარება და წელს სადღაც მარტის დასაწყისში, მარტის თვეში წავიდა იუნესკოში საერთაშორისო სტატუსის მოსაპოვებლად, რო გააღიაროს იუნესკო. ეს ეხება, ესე იგი, ცხენბურთი, მარულა, ყაბახი და ისინი. ეს ძირითადი სახეობებია პრაქტიკულად ცხენოსნობაში რა და აი ამ დარგის განვითარებაზე ვართ ჩვენ თავიდან ბოლომდე, ჩვენი საშუალებებით, არასაშუალებებით, ყველაფრით რა, განწყობით და ენთუზიაზმითაც, რა თქმა უნდა, ბევრია ძალიან. 80% ენთუზიაზმით ვუშაობთ რა. ძალიან გვეხმარება ახალი ხელმძღვანელობა სამინისტროსი და არიან კარგი ხალხი ამ ქვეყანაზე, რომელსაც ვარტა გულით და სულით უდგებიან პატრიოტულ და კარგ საქმეს და ისინიც გვეხმარებიან და ჩვენც ვეხმარებით რა, ჩვენ თავსაც, ცხენებსაც და ყველას. და გვაქვს აი შარშა, მაგალითად ჩავატარეთ ამ პანდემიის პირობებში 17 შეჯიბრი, გამიგეთ, მოიცავით რა ვიცი რაჭაში გვაქვს, ეხლა მაგალითად 21-ში ხო ქონდა შეჯიბრება აფხაზეთის თასზე, აფხაზეთის მთავრობის და აფხაზეთობა აფხაზეთის თასი იყო ესეთი გამოკვეთილი ჯილდო რა, რომელთაც გამოირჩეოდა სხვა შეჯიბრებებიდან. როგორ ჩაიარა? კარგად ჩაიარა, მე ესე ფიქრობ, ხელმძღვანელობაც ესე ფიქრობს, აფხაზეთის მთავრობის და სამინისტროს, განათლების და კულტურის სამინისტროს მინისტრის პირადად უშუალო გვერდჩიდგომით, აფხაზეთის მთავრობის ხელმძღვანელის ბატონი რუსლანის ვერჩიდგომით და მთელი აფხაზეთის ყველანი იყვნენ რა, მოკლედ კარგი ღონისძიება იყო ნამდვილად რა. ძალიან კარგი. ბატონ დავით, თქვენ ახსენეთ, რომ ეს სპორტი ნელა-ნელა უფრო ვითარდება და ვითარდება და გამოდის მსოფლიო ასპარეზზე. საინტერესოა, აი ამ წლების განმავლობაში რაც დაიწყეთ ამ სპორტის გააქტიურება, ძირითადად რა მიღწევები გაქვთ და ის სპორტსმენები როგორ ზრდით ახალ სპორტსმენებს, იმიტომ რომ საფუძველი დიდი არ აქვთ, გამომდინარე იქიდან რომ საქართველოში ესეთი პერიოდი გამოვიარეთ 90-იან წლებში, რომ არც ერთი სპორტი არ იყო განვითარებული. ხელი შესაჭმელად უნდა და ვინმეს რა რო იტყვია რა. ხო და როგორ მოახერხეთ რომ გაგეზარდათ ესეთი სპორტსმენები, რომლებიც დღეს სხვადასხვა ასპარეზობებში ძალიან კარგ შედეგებს დებენ და მსოფლიო თასზეც ცხენოსნები ყავს ძლიერი, მაგარი და ჭკვიანი. აი ეს სუმომ რო იტყვიან, როდის მოიხდი რუსულად ვამბობ, ისეთი რა, მოხერხებული რა რო იტყვიან. მაგრამ რა არის ეს შესაძლებლობის ფრონტი არის ძალიან შეზღუდული. და რა შეიძლება, აი მაგალითად თეონ ალაშხი ახლა ჩემპიონია, ორივე ეტაპი მოიგო აფხაზია თვითონ და ისეთი 15 წლის გოგონა, ახალგაზრდა გოგოა. ბავშვობა ხო ზამეთს კიდე ერთხელ უსულებას წარმატებებს მის კლუბს და ყველა ცხენოსანს საერთოდ. დიდი ოჯახია ძალიან. და ესე იგი თეონა რატომ მოვიყვანე მაგალითად, იმიტომ რომ ესე იგი 15 წლისა უკვე ჩემპიონია და კიდე აგრძელებს ამ საქმიანობას, თვითონაც იზრდება და ფუნელებიც რა თქმა უნდა ნორმალური ყავს, მაგრამ დეფიციტი გვაქვს ამ ფუნელების, იმიტომ რომ ასა დრო ხო გადის რა, დრო გადის, ხალხი შარშანდელი ენერგია ჰქონდა, წელს სხვა ენერგია აქვს და ასე შემდეგ. აი ახალი თაობები რამდენად მოდიან, რამდენად აი 15 წელს არის ეს თაობა, რამდენად აქტიურად. აი მაგალითად აი თეონამ ვარჯიში დაიწყო 11 წელს იყო, უფრო სწორად შეჯიბრებებზე გამოდიოდა 11 წელს იყო თეონა ლაშხია. ხოდა ეს ასაკია რა, მოკლედ რაც ადრიდან იწყებ უფრო მაგარი ხარ.
იმიტომ რომ სადღაც პიკი არ 15 წელი, 16 წელი, 17 წელი არ გაგიკვირდეთ 18 წელი და ასე შემდეგ რა შეიძლება 90 წლისაც იყოს სიტუაცია ამ ცხენზე ჯირიც და საქმიანობას არავინ არ უშლის რა. ამიტომ ასე შეუზღუდავია. როგორ? ასე კი შეუზღუდავია. ასე ის არის. თავარი ფორმაში იყო. და ცხენის ფორმაში ყავდა. ხო, ესე ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია, რამდენად კარგი ჯიშიანი ცხენებით აღჭურვილები რამდენად არიან. ესე გეხლა როგორ არის? ჩვენს მატიანეს, ნუ რაც არის ეს ცხენოსნობას დაკავშირებული ისტორიას თუ გადახედავ, საერთო კატალოგში, სოფლიო კატალოგში არის სამი ჯიში ჩვენი. ქართლის მეგრული ჯიში, რა ქვია იმას, თუშური და ის არის, ნუ ქართულია ისიც, ჯავახური. ეხლა მეგრული ჯიში რო აიღო და ილაპარაკო, დნმ-ის ნიმუშიც არ აქვს, ნაღდი მეგრული ჯიშის. ისი არის მეგრული ჯიშები, ლამაზი, მობილური და ასე შემდეგ. აი თუშური შემორჩენილია, ძალიან ლამაზი ცხენია, ძალიან გამძლე ცხენია. აი მაგალითად არაბულს თუ შეაჯვარებ თუშურს, გამოდის შესანიშნავი მორბენალიც და ხტომელიც და ასე შემდეგ. თუშური ცხენები არის ძირითადად აი თაში ხომ იყოს საპალნეები რაღაცები. თვით ზიდი არის პრაქტიკულად, მაგრამ ლამაზია და გამძლეა და ისეთია, მოშნია. და ეს რა ქვია მესამე ჯიში რო გითხარით, ის აი რო გამოსახლებები და რაღაცები რო იყო პერიოდი მეფის რუსეთის დროს და მთელი ამბების დროს, მაშინ დაიბადა გამოჩნდა ეს ჯიში. გამიგეთ? და მანდაც გვაქვს პრობლემები, იმიტომ რომ მაგის სელექცია პრაქტიკულად არ ხდება. ეს რაც ხდება არის თვითნებური სელექცია გამოდის პრინციპში რა არის ულაყი, არის ფაშატი, შეაჯვარებენ და მე ან გამოვა კარგი და ან არ გამოვა კარგი და ასე რეგულარულად იყოს ესეთი ცხენსაშენი არ აქვს ჩვენი რა. ეხლა მაგალითს გეტყვით კონკრეტულს. ვინტრიე თავი რა ვქრათ და აი გურულებმა რო გადაარიეს ამერიკელები და რო იყო ერთი ამბავი, ხო? მაგას ქვია საერთოდაც ისა, ეს არის ცხენების თეატრი. გამიგეთ? უნიკალურია, ცეკვავენ, სიმღერა არიციან, ჩიხვინებენ, რა სტრიუკებს აკეთებენ, უნაგირის შეძრომა, უზრამგზე გადმოკიდება და ასე შემდეგ და ეს ძალიან ისეთია, მაგარია რა რო იტყვია რა. აა ვენაში ვიცი მეცნიერ ნამყოფი ვარ და ესეთი ისკერა დახურული კერა ბილეთები იყიდება რა თქმა უნდა, სხვაშორის ძალიან ძვირია. მაგრამ სასიამოვნო რა გამოდიხარ რაღაც მომატებული გინდა ბალერჩიკი იყო, გინდა არიყო ბალერჩიკი, რაღაც გამართული გამოდიხარ რა. და ეხლა მაგალითად დავიწყე მასზე ფიქრი, 4 წვრთნელი მყავს. მოთამაშე 1. მაგრამ ამას უნდა რა, ცხენი, ეს გამოცდილება, ვარჯიში, თხედაღამე ვარჯიში უნდა, რომ ერთ ფორმაში, ერთ მიმართულებას ჩასვა. აი ეს მაგალ ძალიან საინტერესო. უკეთესად გეტყვით ახლა. პირველად საქართველოს ისტორიაში მიგვიწვიეს ჩვენ ევროპის თასზე სახალხო თამაშობებში. ახალდელი ამბავია რა, ერთი ორი კვირის. და ეს უკვე საერთაშორისო მიღწევების საწინდარია. აი მოვყევ ხე ცოტა დაურდაურია, მაგრამ მაინც თანმიმდევრულად დავაყოლ ჩემ გონებაში, ხო? 6 ცხენოსნის წარდგენის უფლება გვაქვს. ეს ძალიან მაგარია, ძალიან კარგია, თან ჩვენც ქართული დრო შეაფრიალდება, ჰიმნი დაუკრა. მოკლედ დიდი საქმეა. საპრიზოზესაც გავარტ ახლა პირველ მეორეზე ვერ გეტყვი, მაგრამ ათეულში მოხვდებით აუცილებლად. შეიძლება ხუთეულშიც მოხვდეთ. როდის იმართება ეს შეჯიბრი? შესარჩევი იმართება სექტემბერში საქართველოში, იმათი თან დასწრებით და დანარჩენი იქნება ოქტომბერში შამორინის იპოდრომზე, ასე ქვია. ეს სლოვაკეთისა და შამორინი და ჩეხეთ პრაღის. დე ხო, იქარი პარტუბიცა ეგეთი მხარეა, სას არის ცხენოსნობა განვითარებული ძალიან კარგად. ჩეხეთზე გეუბნები და ეს სლოვაკეთი, ეს არის შამორინის იპოდრომი, სადაც არანაკლებ მაღალი დონე არის რა. დიახ, ბატონ დავით, აი ჩვენ ვისაუბრეთ იუნესკოს თემაზე. და საინტერესო, როგორ ხდება ზოგადად არამატერიალური კულტურული ძეგლის სტატუსის მინიჭება და როგორია ჩვენი შანსები იმის, რომ იუნესკომაც აღიაროს და თავის ძებთა ნუსხაში შეიტანოს არამატერიალური კულტურული
კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთან ნუსხაში რომ შევიდეს ქართული ხალხური თამაშობები საცხენოსნო. გასაგები, ესე იგი, ამ ოთხ სახეობას გასაგები, აი პროცედურებს გეტყვი. პირველი არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი უნდა ქონდეს არამატერიალური კულტურული საქართველოსი. რაც გვაქვს? რაც გვაქვს? რესპუბლიკური კატეგორია უნდა ყო, რაც გვაქვს? და მეორე იწება ვალაკიტა 150000 ხელმოწერა ხარდაჭერის, მე არის აპლიკაცია შესავსები, თან სპეციფიკური სათარგმნია ქართულიდან ეს ცხენოსნობის რაღაც მომენტები ან ნიუანსები ვერ ნახავ ერთ ლექსიკოში, ხო? და პლუს ამას დოკუმენტალური ფილმი გადავიღეთ, არგი რეჟისორი ყავს და ფილმის ავტორი სალომე ხალვაში შვენივრად და აეს უნდა და ეს მიდის ყველაფერი იუნესკოს საფრანგეთში, ხო? იქ ბევრი ხალხია ძალიან, რა თქმა უნდა 1000-2000 ნახვა უნდა კონდეს. იქ აური წევრები ვინც არის იუნესკოს ხარდამჭერები, სპეციალისტები, ექსპერტები და მთელი კასკადი უნდა გაიაროს წინააღმდეგობის თუ ხარდაჭერის რა. ძირითადად უყურებენ კრიტიკული თვალით. და ცხენბურთი ერთადერთია მსოფლიოში. არის პოლო, არის კონიმიაჩ, ესე ქვია რუსეთის ყოფილი სენგეს ქვეყნებში და იმაში, მაგრამ ცხენბურთი ჩოგანით და იმით არ არის. არის პოლო, ის ევროპაში გავრცელებული პოლო. ეხლა მიდივართ საზღვარგარეთ, თუ გვეღირსა იქ წასვლა, ჩვენ მზათავართ, რომ პოლოც ავითვისოთ და იმათ ვასწავლოთ ცხენბურთიც. ძნელი არ არის, ჩოგნებშია რა, სხვა მეტი კი არაფერი არ არის. ძნელი თქვენთვის არ არის, თორემ რეალურად ახლა ძალიან რთული სპორტია. დადგეს ხელზე და იმარჯიშოს. ძალიან რთულია. დიახ, და ბატონ დავით, ვიდრე დაგემშვიდობებოდა და საუცილებლად მინდა კითხოთ სამომავლო გეგმების შესახებ. როგორ ფიქრობთ თქვენ, რა მომავალი აქვს საქართველოში საცხენოსნო თამაშობებს? აი ამ სპორტს. თუ იქნება ხარდაჭერა, ძალიან განვითარდება, იმიტომ ძალიან ბევრი არის მსურველი რა, ასაკის მიუხედავად. ფინანსურ ხარდაჭერას ხო? ფინანსურს ვიზახი და ახლა ჩვენ ვიცით სად რა, აი მაგალითად ცხენმზიდი სად უნდა ავიღოთ, ის სად უნდა გავაკეთოთ მოედანი. ჩვენ სხვათაშორის მთელ საქართველოში გვაქვს გავრცელებული მინი მოედნები თავისი ყველაფრით ვიტყვიან ეპიკიროკით და რამოდენიმე იპოდრომი. საქართველოს პრაქტიკულად იპოდრომი არ არსებობს. აი ხო ექსპერტი აი ის რაც ლისეა, კერძო საკუთრება. ლისე იპოდრომი არ არის. იპოდრომი არ ქვია, იქ არის მოედანი, არის მანეჟი და არის თავლები. გამიგეთ და როგორც იყო იმ სტილში ვეგანიტარდა სამწუხაროდ. ხო და აი ესეთი რაღაცაა მოკლედ რა, ბევრი რა ვილაპარაკო და თავარია ფინანსური ხარდაჭერა ხო. ერთი ცხენის ფასი რო გითხრათ, გაგიკვირდებათ. ძალიან დიდი ციფრებია. მაგრამ ჩვენ გვირჩევნია ავიყვანოთ ჩვენი მეგობარის ცხენსაშენებიდან თქვა კვიცები და გამოვზარდოთ. ეს უფრო რენტაბელურია ფინანსურადაც და საერთოდ რა ამ ცხენებთან ურთიერთობიდან გამომდინარე. და მთლიანობაში აი ახლა სამინისტროს ახალი ხელმძღვანელობა ყავს, ჩვენ შევდივართ კულტურის, სპორტის და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროში. მინისტრი ხარს გვიჭერს ყველანაირად, მინისტრის მოადგილეები ყველა ხარს გვიჭერს, თავარი ახლა ჩვენ უფრო ისე ვიმოძრავოთ რა და დანარჩენი ნახოთ, იქ ფინანსები ჭირდება და რა ვიცი, მთელი კასკადია მოკლედ პრობლემების, მაგრამ ახალი ხელმძღვანელობის ხარდაჭერა გვაქვს ძალიან ძალიან დიდი იმედი გვაქვს და რა ვიცი, მე მგონი ყველაფერი კარგად იქნება. დიდი იმედი გვაქვს, რომ მალე ძალიან უფრო და უფრო მეტი კარგი სპორტსმენები გაიზრდებიან, თუ ხარდაჭერა ექნება ამ სპორტს, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხნის ისტორია აქვს საქართველოში საცხენოსნო სპორტს. ძალიან დიდი მადლობა ბატონ დავით სტუდიაში მობრძანებისთვის და საინტერესო საუბრისთვის. მე ჩვენს ტელემაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი გახდა საქართველოს საცხენოსნო ხალხური თამაშობების განვითარების ეროვნული ფედერაციის პრეზიდენტი ბატონი დავით ცირეკიძე.